Mașase. Nu am oit uram. Cal batonemo da batonemo. Sul ramoteni metzamși. Ce îngăvi gept tu? Vingahta. Ce coven varsclave bis? Meșuide. Velaze saerta șorșo. Sezonis. Gamarce buli. Da, kidev ertxel. Aplodismentebi davajildovobt es arachveulebri vitsvilebi. Da salome chachuam. Georgi Bakhutashvili da Juliana Bargnari. Da, როგორც გვატყობინებენ, უპრეცედენტო შემთხვევა გვაქვს SMS-ების რაოდენობის მხრივ და სწორედ ახლა გავიგებთ, ვინ მიიღო ყველაზე მეტი ხმა მაყურებლისგან. მანამდე კი. ერთი მობილურიდან დღეში შეიძლებოდა მხოლოდ ერთი SMS-ის გამოუზგავნა დღეღამის განმავლობაში. Და მაინც ამ წუთისთვის 147,495 ზარია SMS-ზე შემოსული. Браво! ეს იმ პირობებში, როდესაც მხოლოდ ერთი SMS-ის გამოგზავნა შეეძლო მაყურებელს. აპლოდისმენტები გულშემატკივარს! დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს. Да, ამ ხმების შემოსული SMS-ების დიდი რაოდენობა? Თუ არც უფრო მეტი. დიდი რა, უფრო მეტი. 1-ით, 2-ით, 100-ით, თუ 1000-ით, 100-ით, არ ვიცით. Მე ვირად არ ვიცი ყოველ შემთხვევაში. Miho sezonis საერთაშორისო სეზონის ყველაზე საერთაშორისო სეზონის გამარჯვებული გახლავთ. SMS-ი მიიღო. Da, შესაბამისად გაიმარჯვა. He, საუკუნე მგონია ახლა ეს დრო. ვაიმე დედა. ესე წარმოგიდგენიათ რა დღეში არის? Quit. Машасе, მე7 სეზონის გამარჯვებული გახდა. Gülüyor, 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 gülüyor.